Спецоперациის გამო ნაციონალურმა მოძრობამ 1 სექტემბერს დაგეგმილი ყრილობები გადადო. ერთდროულად 11 სხვადასხვა ქალაქში დანიშნულ ღონისძიებებს მართველი პარტია 8 სექტემბერს ჩაატარებს. შესაბამისი განცხადება დღეს პარტიის პრესპიკერმა გააკეთა. ჩიორა თაქთაკიშულმა ოპერაციის დროს დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა. კონტექსტი ცნობილი არის, რომ 1 სექტემბერს დაგეგმილი იყო საქართველოს 11 ქალაქში წინასაარჩევნო ყრილობის ჩატარება, ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად ეს ღონისძიება ერთი კვირით გადაიდება და ჩატარდება 8 სექტემბერს. კიდევ ერთხელ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით სამძიმას უცხადებთ დაღუპული სამართალდამცველების ოჯახებს.